Hey, მოგესალმებით, მე გორბო ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ Fortnite-ს და ეს უბრალოდ Fortnite-ი არ არის. მოკლედ დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემ რეაქციას ამ Season 3-ის ივენტზე. მოკლედ დავიწყოთ. აი, მოკლედ ესე იგი. საიცარს, ანუ რავი, მოდი რობოტთან წავიდეთ, არა. რო გავხსნა ეს ესე გლაიდერი და ესე ვიყარჯობია? მე გონი ჯობია, იმიტომ რომ ზუსტად დაჩენი არის 5 ნახევარას, ანუ ჯობია ჰაერში დაველოდო. ეს ჩემი აზრით ჰაერში დაველოდო ჯობია. რავი, რა ფიქრობთ? ხოხი. მოკლედ 16 FPS-ი მაგარია, ასწორებს 16 FPS-ს ეს წამი. ჩაუწიოთ, თორე იმენა. ცოტა იქნება. 20 FPS ვაიმე რა кайა. კაი, წავიდა. ჩემს ეს რობოტი მოიგებს, ან უფრო Godzilla მგონია რომ მოიგოს, მაგრამ ჩემს რობოტი მოიგებს, იმიტომ რომ კეთლები ყოველთვის იგებენ, რა თქმა უნდა, დახვევთ რა. ხო და რუკა ჩემეძე დაიმტრევა, მაგრამ თიანდ არა, ან ზოგიერთ ადგილებში გადარჩება ჩემეძე და ანუ Season 3-ს არ დაუბრუნდება, მაგრამ შეიძლება დაუბრუნდეს. ერთი 30% არის რა. ნახოთ რა მოხდება. ძალიან excited ვარ. 1 წუთი გადარჩა დაახლოებით. 1 წუთიც აღარ არის უკვე. Godzilla წესით საიდან საით უნდა იყოს, თუმცა კაი ეს ხა ყველა აქეთ არის, კაი, კაი. აუ, მაგარი საინტერესო იმეთი იქნება ჩემს. ხო, როგორც კი დაიწყება, ეგრევე გადავალ მოკლედ. აი. ო, ვიწყება. იწყება. რო არის? აი, ეს Godzilla, კაი. ხდება ეს რა? ღმერთო ჩემო, მომხილო რაღაცა. აუ, და. ვიჩო, დამწუია ყველაფერი? არა, ჯერ არა. ჩარო, და. ჰაიგრაუნდი აიღეთ, ასე რომ მიაქტავდები. დაუ. რობოტო გაინძე რაღაცა ქენი. მიდი რა. აუ, შე. და кое ხა. მეტი ვიჩო. А робот и машина. Робот ич, ахте, бачу, пописа. Цауде дайцо. Ау, чеме цодес магари ментиеса. Уте, бачу. Тангрео шамидиус. Акро ауиде. წავიდა, სო, და არა. არა! აუ. აი, სადღა კიდე წავიდა და არწავს. აპ. და რუკაც ამწავს და ერთხა? ამწავდა? ვითომ? მოჩე А, jetpack-ი ჩავარ, ძალიან კარგი. Окей. მოიგო. და არა, არ მოიგო. მე შულაში ხო თქო და კინო გავარეკე. აუ, მოჩი დავკვირდი. გამეთქი. რობოტი. ეს რობოტი ჭამია? არა, რობოტი რა ჯიგარია, მაინც მოერია, ვინაც სვალი რობოტს. მოცა. მოცა. არა, რობოტიც და იმა გაიმარჯო. აუ. მე დაჩვენე რობოტო. აჩვენო შეგნა მოიგო.
დგება ბიჭო რა ძლიერი რობოტია აუ იქიდან ძალა მოიწა რა ძო გაძლიერ და იქიდან არ მეგონა ერთ რამე გასულა და გოძილას დაუბრუნდება და ვენაცვალი რამდენს წვალს აი ხმალი ხო Facebook-ზე ციდო რომ ისეთ რამე მიხდები იდი და აქ კი მოკრა წესით გამალე ძლიერ თუ არ მე აღარც შო მოიგრო ბუთმა ცეკვა ჩემი ფლოს აუდა და ალბათ აღარ დაბრუნდება. არა, შეიძლება ჩამოვარდე ეს ვითომ, არა, გაკეთე. ეს რა არის, ჩემო? თელი ივენთი ამაზე იყო, ოკეი. ესე იგი, გოძილა წააგო და ახურთი ეგრე ფიქრობდი. წამო 35 დრო შეგვიდია. ესე იგი, ის გაქრსალოს ეს რუკა არ ვიცი, მოდი ხო. არა, აი რუკაზეც შეიცვალა. მოკლედ, ეს წამი ეხა წავალ ლუფლეჩი. აუ ეს პორტალი ხო არ არის? ნახე ზოგ რა არის. ხენდერს. ეს რაც არ უცი რა არის, ხო მოდი თუ რა, მაგრამ ძალიან ბევრი დაიხმარა ჩვენ ფორმაიც რა. ესად აუ დაინტ აღარც ვარ და ჩე. საწყალში. ჩემ თუ არ ჩავალთ, მოდი რა ხარ ისე ამათ. იქითაც ნახავ რა, იქით რა ხდება. ან და ან თიდისკენ, ხო, ხო იქით ისწრო და მაგიტოს. რობოტ ხო იქით გადააგდეს ჩვენ. გოძილა. ჩვენი არ არის, მაგრამ ემოცია ყველა ხი გაქრა. ყველა ნაირი ხი რაც ასე უნდა გაქრა თუ ჩემი FPS-ების ბრალია. აი ნახოთ აბა რა მოხდა. აა ეს ჯეტპაკი ყოველთვის აქვს რა კაია? მე არ მეგონა გეთქვი. ეგრე თუ იყო. კაი, ეს იგი ჯერჯერობით ვერებს ვხედავ და დაუტრეულს და დაანგრეულს რა მოხდა. არა ხეები კი არის. ხეები ამოწყდა? ოკეი, კაი. ესე იგი. უბრალოდ ხეები ამოწყდა, როგორც მოდი ესე უხეჭად თქვათ. მოკლედ რუკა არ დამტრეულა როგორც ბევრი იძახდა რომ სეზონ 3-ში წავალთ და რამეო. ზუსტად არ ვიცი ხა რა მოხდება ამის მერე. მარა ავი რა. ეს იყო ჩვენი თელი იმენტი. რაც თელი სეზონ 9-ში ველოდებოდი და ბევრი იძახდა რომ თუ რობოტმა გამოიმარჯვა არაფერი არ დაემართებაო ადგილებსო.
მე მაგას არ მჯეროდა, მე უფრო მჯეროდა რომ გოძილა გა, ნუ ორივე ვერ ვირა, ვერ ვირ უჩი. მოკლედ არ ვიცი რა რომელი მოიგებდა, არც მე არ ვიცოდი, მაგრამ უფრო ვიძახდი რომ რობოტი მოიგებდა და თუ გოძილა მოიგებდა, რუკა განადგურდებოდა, მაგრამ აი რო ჩხუბობდნენ, როგორ არ დაიმტრო არაფერი არ მისმის, ეს მიწის რა და მხეები კი ამოწყდა. მოკლედ რა ვიცი, თელი კაი მეთი იყო ჩემი აზრით. ამის მე რა ეს ფორტნაიტი არ ვიცი, ხეები თავიდან ამოვა თუ ბიჯინა მოვა და დარგავს, არ ვიცი. ეგ აღარ ვიცი უკვე. მოკლედ მეგობრებო, დღეს ეს იყო, იმედია მოგეწონათ ჩემი რეაქცია ამ ივენტზე და რა ვიცი, აბა იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აბა კარგად იყავით და გნახავთ შემდეგ. ჩაო, ჩაო.